მოგესალმებით, მონაკარი კვლავ ტელეკომპანია პულსის ეთერშია. ჩვენ კვლავ იგივე რეალობაში ვიმყოფებით. ყველა საფიქრალი და დარდი მიმართულია ისევ კორონავირუსთან მიმართებაში და იმ სიტუაციასთან დაკავშირებით, რაც ხდება რეალურად დღეს საქართველოში და სრულიად მსოფლიოში. ჩემი სტუმარი კვლავ გახლავთ ჩემი მეგობარი, ნორვეგიის ჯანდაცვის სამინისტროს უფროსი მრჩეველი და ამჟამად ესტონეთში მყოფი ზაზა წერეთელი, რომელიც რჩევებს აძლევს და მუდმივად აკვირდება კორონავირუსთან დაკავშირებულ სიტუაციას მსოფლიოს ძალიან ბევრ ქვეყანას და რეალურად იცის სიტუაცია სრულიად მსოფლიოში. ამიტომ მე ხშირად ვიწვევ მას სტუმრად აი ამ საკითხებთან მიმართებაში და არა მარტო და დღეს მე მინდა მან მოგვითხროს დღევანდელი სიტუაციის შესახებ. ზაზა, მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადო სტუდიაში სტუმრობისთვის. კარგი ხანია ჩვენ არ გვისაუბრია, ესე კი ყოველთვის ვეცნობი თქვენს ეს თქვათ პოსტებს და განაცხადებს, ვიცი რომ მუდმივად პულსზე გიჭირავთ ხელი, მსოფლიოში რა ხდება, გვაწვდით ინფორმაციას, თანაც შეულამაზებელ ინფორმაციას, რაც ყველაზე მეტად მომწონს ხოლმე, იმიტომ რომ როცა ჩვენ იცი რეალურად ყველა პლუსი და ყველა მინუსი გნებავთ აცრებთან, გნებავთ პანდემიასთან, გნებავთ ვირუსთან დაკავშირებით, შესაბამისად ემზადები, შესაბამისად ფიქრობ და იღებ უკვე ინფორმირებულ გადაწყვეტილებას, რაც მიმაჩნია რომ ყველაზე მნიშვნელოვანია. მოდი დღეს ვთქვათ, რა ხდება აი ამ მესამე ტალღასთან დაკავშირებით, რა სიტუაციაა, რომელი ქვეყანა გამორჩეული ხარ განსაკუთრებულად ამ მიმართულებით და რა ხდება იმ ქვეყნებში, სადაც უფრო მასიური ვაქცინაცია იყო და მე უკვე დაუბრუნდეთ ჩვენს რეალურ ველებს, თქვენს ქვეყანას და ჩვენს ქვეყანას. ბატონო, კიდევ დიდი მადლობა, მოგესალმებით ვერიკო, მივესალმებით თქვენს მაყურებელს და დიდი მადლობა მოწვევისათვის და ყოველთვის მიხარია პულსის ეთერში და თქვენთან საუბარი და თქვენს მაყურებლებთან. როგორც სწორად აღნიშნეთ, ჩვენ ისევ პანდემიაში ვცხოვრობთ, გავიდა 1 წელიწადზე მეტი და გუშინ დღის მიხედვით მაგალითად უკვე მთელ მსოფლიოში არის დაფიქსირებული დაახლოებით 139 მილიონი შემთხვევა უკვე. და რაც შეეხება სიკვდილობას, გუშინ საღამოს იყო დაახლოებით 2.999.000, ანუ ფიქრობენ რომ დღეს უკვე 3 მილიონს გადააჭარბებს გარდაცვლილთა რაოდენობა. ესეთ რეალობაში ვცხოვრობთ სამწუხაროდ ახლა ეს ბოლო 1 წლის განმავლობაში. იმ ქვეყნებს შორის, რომელიც ახლა ყველაზე უფრო თქვათ ძიმემ დარტყმას ღებულობენ, ერთი ქვეყანა არის განსაკუთრებით გამოსაყოფი, რადგან შეეხება სწორედ ვაქცინაციასაც და კიდევ სხვა პრობლემებსაც, რომელიც ეხანდენა მოდის. ეს არის ინდოეთი და ბრაზილია. ახლა ჯერჯერობით მსოფლიოში პირველ ადგილზე მაინც შემთხვევების რაოდენობით და გარდაცვლილების რაოდენობით არის ამერიკის შეერთებული შტატები, მაგრამ ბოლო 1 კვირის განმავლობაში ძალიან გართულდა სიტუაცია ჯერ ბრაზილიაში და ახლა ინდოეთში. ბრაზილია გადავიდა მეორე ადგილზე გარდაცვლილთა რაოდენობით და შემთხვევების რაოდენობა რეკორდულია და ინდოეთში კი აი მაგალითად გუშინ უკვე დაახლოებით 230,000 შემთხვევა დაფიქსირდა ერთ დღეში და იქაც ძალიან დაიწყო მატება. ინდოეთში მატებას იმითაც განაპირობებენ რომ წინა კვირას ჩატარდა ძალიან დიდი რელიგიური დღესასწაული, როგორც ინდოეთში და დაახლოებით 10 მილიონზე მეტი ადამიანი გამოვიდა და განგის მდინარეში იბანავა და ახლა ასეთი დიდი რაოდენობით ადამიანი ერთად რო შეიკრიბება ყოველგვარი წესების დარღვევით, ცხადია რომ ეს გამოიწვევს სიტუაციის გამწვევებას. ამიტომ ახლა ესე ამერიკის შეერთებული შტატები და ბრაზილია და ინდოეთი არის ძალიან სახიფათო ზონაში. ის კი არა და ბრაზილიაში პარლამენტმა გადაწყვიტა გამოძიებაც კი დაიწყოს იმის გამო თუ როგორ მოიქცა ბრაზილიის პრეზიდენტი ამ მართვასთან დაკავშირებით, COVID მართვასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ მაგალითად ბრაზილიის პრეზიდენტი ცნობილია იმით, რომ თვეების განმავლობაში კი არ აღიარებდა, რომ COVID ვირუსი არსებობს და იძახდა, რომ ვირუსი არ არსებობს და ნიღბების გაკეთება არ არის საჭირო და საერთოდ არაფერი არ არის საჭირო, ეს გაქრებაო და ეხლა ასე ტრაგიკულ სიტუაციაში არის ქვეყანა. ხოლო რაც შეეხება ინდოეთს, ინდოეთი რატომ არის გამოსარჩევი ვერიკო, იმიტომ რომ ბოლო 3 დღის განმავლობაში ინდოეთმა აღმოაჩინა ვირუსის ახალი შტამი, რომელიც 2 მუტაციას შეიცავს ერთდროულად. ეს არის დიდი ბრიტანეთისაც და სამხრეთ აფრიკის მუტაციაც. ანუ მუტაცია, რომელიც ძალიან სწრაფად ვრცელდება და მეორე, რომელსაც შეუძლია უკვე არსებულ იმუნიტეტს გვერდი აუაროს. და ახლა მაგას ფიქრობენ, რომ შეიძლება ამის მიზეზიც არის ის, რომ ინდოეთში ამ ბოლო 1 კვირის განმავლობაში შემთხვევების რაოდენობა ძალიან გაიზარდა
იმის გამო რომ ეს ახალი მუტაცია გამოჩნდა. ეხლა მეცნიერები დაიწყეს ბოლო ერთი კვირა დაიწყეს ამაზე ფიქრი, იმიტომ რომ ერთი-ორი შემთხვევა გაერთიანებულ სამეფოში დაფიქსირდა ამ მუტაციის და ეხლა ყველა ქვეყანას გადაეგზავნა ინფორმაცია ამის შესახებ. ერთი რაც არის კარგი რომ მეცნიერება ისე წინ წავიდა რომ შეიძლება ხოლმე ამ გენების გაშიფრვა. უბრალოდ ეს არის გააჩნია ქვეყანას აქვს თუ არა ამის საშუალება მის ლაბორატორიებს რომ ეს გენები გაშიფროს, მაგრამ სეკვენირება გააკეთოს. გასაგებია გააკეთოს. დიახ, ყველას არ აქვს ამის საშუალება, მაგრამ ვისაც აქვს, ყველას აქვს ეს ინფორმაცია. უბრალოდ ეხლა ძალიან დამაფიქრებელია და ყველა დაიწყო ფიქრი იმას, უბრალოდ ზებნა დაიწყო ამ ვირუსისა, ამ ხომ არ არის ეს მუტაცია სხვა ქვეყნებშიც გასული, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ გავიმეორებ, როგორც გითხარი, ორი მუტაცია მოხდა ეხლა ერთდროულად. ეს არის სწრაფი გავრცელება და შესაძლოა იმუნიტეტის გვერდით ავლა და პრობლემა სწორედ ის არის, რომ ინდოეთში ეხლა ხომიცეთ მილიარდ 200,000 მოსახლეა და შემთხვევების ასეთი რაოდენობა როცა არის და ვაქცინაციის მოწვევა სამწუხაროდ ძალიან მცირეა, აი ამ შემთხვევების ასეთ მასდამ გამოიწვიეს, რომ ვირუს არეალი აქვს უკვე დიდი ფართო, რომ გავრცელდეს და დაიწყოს მუტაციები და აი სწორედ ეს არის, მე ვფიქრობ, კიდევ ერთი პრობლემა იმისა და რა აუცილებლობა რაც იყო საჭირო ვაქცინაციის ჩატარების, უბრალოდ მასიური ვაქცინაციის ჩატარებით, რომ ვირუს ამის საშუალება არ ქონოდა, რომ აი ესე თავისუფალი არეალი ქონოდა, რომ გავრცელებულიყო და მუტაციები დაეწყო. და ეხლა ესეთი სიტუაცია ინდოეთში, რომელიც აი ამ მომენტისათვის გამოდის პირველ ადგილზე, სწორედ იმ სახეფათო სიტუაციის გამო, რასაც ეს ვირუსის მუტაცია ხდება. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო მიმოხილვა გავაკეთეთ და ბრაზილიაში რა ხდება აცრებთან დაკავშირებით, ესე იგი ცირია იქაც მოსვა? სამხრეთ ამერიკამ საერთოდ ასეთი რაღაც არის. სამხრეთ ამერიკამ გადაწყვიტა, რომ ორ ვაქცინაზე გაემახვილება თავის ყურადღება. ეს არის ჩინური და რუსული ვაქცინები. ანუ სამხრეთ ამერიკის ძალიან ბევრ ქვეყანაში შევიდა ჩინური და რუსული ვაქცინა. ბრაზილია, როგორც გითხარით, უბრალოდ თვითონ პრეზიდენტი არ აღიარებდა ვირუსის არსებობას და ამიტომ შესაბამისად აცრილების არ არიან. ძალიან ცოტა იყო. ყველაზე წინ სამხრეთ აფრიკაში ამ ვაქცინაციის მხრივ წასული არის ჩილე. ჩილეს უწოდებენ კიდეც მეორე ისრაელს უწოდებენ იმის გამო, რომ მოსახლეობის დიდი რაოდენობის მოწვა მოახერხა დაახლოებით 40%-მდე არის უკვე ერთი დოზა და დაახლოებით 30% არის რომ ორი დოზით არის ჩინეთში აწევი. უბრალოდ საქმე იმაში რომ ჩილეში იყენებენ სინოვაკის ვაქცინას, ჩინეთის ჩინურ ვაქცინას, სინოვაკის ვაქცინას, ეფექტურობა კი აქვს 50%-ზე მეტი, მაგრამ არა ისეთი მაღალი როგორც ეკონარი და ამიტომ ეხლა მიუხედავად იმისა, რომ ჩილეს ატარებენ ისრაელს და იძახიან, რომ ჩილე არის მეორე ისრაელიო, მაგრამ ჩილეში შემთხვევების მატება დაიწყო და ამას ორ ფაქტორს უკავშირებენ მეცნიერები. ერთი ის, რომ სინოვაკის ვაქცინა არ არის ისეთი ეფექტური, როგორც ეს არის Pfizer-ის ვაქცინა მაგალითად, რომელიც ისრაელმა გამოიყენა. და მეორე ის არის, რომ ჩილეში საერთოდ დაუკვირდებით ხომ, ისრაელმა 70%-ს მიაღწია ვაქცინაციის მოწვით და ჩილე მიაღწია მარტო 30%-ს. აი ესეც ძალიან მნიშვნელოვანია. ეს კიდევ ერთხელ ხას უსვამს, რომ თუ მასიური არ არის ვაქცინაცია, თუ დიდი მოსახლეობის დიდი ნაწილი 60% მაინც არ არის მოწვული, ეს არ ნიშნავს, ანუ 20-30% არ ნიშნავს, რომ შეძლებს შეაჩერო ამ მომენტში ეს პანდემია. რაღაცა ფენა კი გაქვს, მაგრამ ეს ფენა არ არის საკმარისი იმისათვის, რომ შეაჩერო ეს მესამე ტალღა, რომელიც ახლა ყველგან არის დაწყებული. აი ამით ერთ მაგალითად ჩილეს მაგალითი ძალიან საინტერესო, რომ ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ ჩვენ რო ვიწყებთ ვაქცინაციას, აი როცა ეს ლაპარაკია მაგალითად საქართველოს და იძახიან, რომ ახლა აი ჩვენ გავაჩერებთ მესამე ტალღას. მესამე ტალღის გაჩერება შეუძლებელია ვაქცინებით, მცირე მოცულობით, ეს მოწვით, ეს შეუძლებელია. მოსახლეობის დიდი ნაწილი 60-70% მაინც უნდა იყოს აცრილი, რომ ეს მესამე ტალღა გაჩერდეს. ძალიან დიდი მადლობა. ახლა ძალიან დასაფიქრებელია ჩილეს მაგალითი, მე უნდა მეკითხა თქვენთვის ამის შესახებ, რომ გუშინ BBC გადმოსცემდა სწორედ მაგის შესახებ, რომ ანუ ნახევარი თითქმის მოსახლეობის აცრილია, ბავშვებს ისედაც არ წრიან მოგეხსენებათ, რაღაცა ნაწილს გადატანილი აქვს და მიუხედავად ამისა, მესამე ტალღა ესეთი ძალიან დიდი მაღალი ტემპებით და დიდი ტალღებით მიმდინარეობს. მე იცით პირველი რაც ვიფიქრე ის იყო, რომ სამხრეთ აფრიკულიც გაურბის ყველა ბევრ ვაქცინას, თითქმის აი იმათაც კი რომელსაც მაღალი ეფექტურობა აქვს, მაგრამ როგორც ჩვენთვის ცნობილია, ბრაზილიური შტამი არის ყველაზე ასე ვთქვათ დაფარული, რომელიც ისე იფარავს გენომს, რომ უჭირს ანტისხეულებს მისი ცნობა და შესაბამისად ვაქცინები ამ შემთხვევაში ცოტა უძლურია და ვფიქრობ ტერიტორიული მდებარეობის გამო იქ ხო უფრო მეტად არა გავრცელებული ბრაზილიური შტამი და მაგიტომაც ხომ არ მოხდა შესაძლებელია ესეც არის. შესაძლებელია, მაგალითად ევროპის ბევრმა ქვეყანამ ეხლა ბრაზილიიდან ფრენებიც აკრძალა. დიახ.
გამო რომ არ შემოვიდნენ ბრაზილიიდან მოსახლეობები. ხო, ჯერჯერობით ყველაზე საშიში შტამი რაც ჩანს არის ბრაზილიური მაინც, იმიტომ რომ მიუხედავად ამ სამხრეთ აფრიკულს მეტნაკლებად 50%-ში მაინც რაღაცას უხერხებს არსებული ვაქცინები და იქ ეს პროცენტიც არ არის როგორც ჩემთვის ცნობილია და ამიტომ ძალიან ნდობა ეს მე მაინც მინდა რომ ჩვენი ყველა გადაცემა ამით იწყება და მთავრდება ხოლმე, მაგრამ თქვათ რომ კიდევ მე ჩვენ ბევრჯერ შევეხებით ამ თემას, ქცევა ის დისტანცია, რასაც თქვენ ძალიან ხშირად აღნიშნავთ და ნიღბის სწორი ტარება, ხელის დაბანა და საერთოდ ეს პირადი ჰიგიენის დაცვა და კულტურა რო არ შევიკრიბოთ ბევრი ერთად და შევიკავოთ თავი ამისაგან, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ამას მე მგონი ვაქცინაციაც ვერ ცვლის, იმიტომ რომ აი აქვე მინდა თქვენ ეხლა გითხრათ ვაქცინაციის შემდეგ არ მესმის იმ დოზით როგორც უნდა მესმოდეს, რომ ადამიანი ხდება უფრო სახიფათო გადამტანი, ვიდრე იყო ვაქცინაციამდე, იმიტომ რომ შეიძლება იყოს მტარებელი და მას შეიძლება არ ქონდეს არანაირი სიმპტომი. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი გზავნილი და მე მინდა თქვენ გამოისმინოს ეს ჩვენმა მოსახლეობამ. გეტახავით ვერკო ნამდვილად ძალიან კარგი კითხვა არის და აქ ერთი მომენტია მე და თქვენ როცა ვსაუბრობთ ხომ ახლა ჩვენ კი ვსაუბრობთ სოფლიოს შესახებ და რა ხდება სხვა ქვეყნებში მაგრამ ყოველთვის ჩვენთვის ქვეცნობიერია ჩვენ საქართველოს ხურზე ვფიქრობთ იმიტომ რომ ჩვენ გვინდა რომ ვთქვათ ის რაც ხდება თუ რაღაცა შეცდომებია თუ რა ეს გათვალისწინებული იყოს ჩვენი ქვეყნისთვის რომ ჩვენ თავიდან არ ვიციდოთ ის რა ვთქვათ სხვაგან მოხდა და უკეთესად მართოთ აი სწორედ ამიტომაც არის თქვენ აღნიშნეთ ეს ძალიან მნიშვნელოვანია სამწუხაროდ ახლა ვთქვათ რა ვიღოთ საქართველოს და მსოფლიო ბევრი ქვეყანას როცა დაიწყო ვაქცინაცია ხომ ნუ ცხადია ეს ადამიანური ეს არის მოვლენა არის რომ რადგანაც ვაქცინაა და მე აცრილება მე უკვე ვფიქრობ რომ მე დასული ვარ და როცა დასული ვარ ის თქვათ ის პერკეტები რომელიც ჩემში მოქმედებდა რომ ვეშინო და მოიხსნება და რომ მოიხსნება მე ვფიქრობ რომ კვალიტეტი დღიდან ყველაფერი ის იქნება არა და საქმე როგორც თქვენ ამბობთ მასე არ არის ნამდვილად არ არის იმიტომ რომ რა იყო ვაქცინაციის მთავარი მიზანი? ვაქცინაციის მთავარი მიზანი იყო რომ ჩვენ მოგქონოდა ეს ჯგუფური იმუნიტეტი, ხო რომ აი 85%-ში იყოს იმუნიტეტი მთელი მოსახლეობის. სანამ ამას არ მიაღწევ, ეს ნიშნავს რომ მიუხედავად იმისა რომ მე აცრილი ვარ, შეიძლება ჩემს ციკლში არის უამრავი აუცრელი ადამიანი. მე როგორც აცრილს შეიძლება შემდგოს ვირუსი, ეს ყველა მიცის და შემდგოს ვირუსი ეს ძალიან იოლად გადავიტანო. ისე იოლად გადავიტანო, რომ შეიძლება ვერც კი მივხვდე რომ მე მაქვს ვირუსი. მაგრამ ხალხი რომელიც შემგვერდითა და რომელიც აცრილი არ არის მას მე შემიძლია გადავწე ეს ვირუსი ისე რომ მე ამის შესახებ არაფერი ვიცოდე და ის ადამიანს დაუნძიმდა შეიძლება სიტუაცია იმიტომ რომ არის ჩვენ ვიცით რომ კოვიდი ძალიან ისეთი უცნაური ვირუსია და უეცად ისე შეიძლება მძიმე წავიდეს რომ ვერავინ ამიტომ არის საჭირო რომ მაგალითად თუნდაც პირველი 10-რაც რო არის კი არ ვთქვა რომ მე ერთი რო ავიცერე რომ მე დაცული ვარ არა ჯერ ერთი შენ გინდა მეორე დოზა მე ამ მეორე დოზით მე გინდა კიდევ 2 კვირა რომ იმუნიტეტმა დაიწყოს მაგრამ ყველა ამ შემთხვევაში და იმის გამო რომ ვაქცინები ჯერ ბევრი არ არის უამრავი ადამიანი აუცილებლად ჩვენ უნდა გქონდეს პირბად ჩვენ უნდა გქონდეს დისტანციის დაცვა ჩვენ უნდა ისე მოვერიდოთ მასობრივ თავშეყრებს იმიტომ რომ ეს ვირუსი არის ყველგან ჩვენ ვართ ძალიან ცოტა მოსახლეობა არის აცრილი ეს აცრა კი იცავს ჩვენ მაგრამ არ ნიშნავს რომ ვირუსი არ გადაეცემა სხვას და ამიტომ ყველა დაცვის წესები უნდა იყოს დაცული და პირიქით უფრო მეტიც უნდა ვილაპარაკოთ ამაზე იმიტომ რომ აი ეს აცრა ხო მცდარ დაცულობას ქმნის მოსახლეობაში და სამწუხაროდ ჩვენ გვესმის ისეთი გამოსვლები ხომ რომ აი ჩვენ ავიცერით და დავამარცხეთ პანდემია არა ჩვენ პანდემია არ დაგვიმარცხეთ ძალიან კარგი იქნებოდა რომ ერთი კაცი პანდემია დამარცხებულიყო მაგრამ ეს ასე არ არის ჩვენ უნდა ვისაუბროთ რომ ჩვენ ეს წესები უნდა გავაგზავნოთ ის კი არა და აი ახლა არის ლაპარაკი 2 დღის წინ გამოვიდა Pfizer-ის ხელმძღვანელი ხო რომელმაც თქვა რომ ნუ ჯერ ერთი მეცნიერები დიდი ხანია იძახიან რომ ეს ვირუსი კი არ გაქრება შეიძლება ეს თქვა გახდეს როგორც გრიპის ვირუსი და შესაძლებელია თქვა ეს აცრების თქვა ყოველწლიურად მაინც დაგჭირდეს რომ ბუსტერივით რომ ჩვენ ეს იმუნიტეტი გავაძლიეროთ ამიტომ ლაპარაკი იმაზე რომ ეს ვირუსი გაქრება თქვა როგორც გაქრა SARS-ი ნუ მეცნიერები აღიარებენ რომ ეს შეუძლებელი იქნება ამიტომ ჩვენ ეს უკვე უნდა გავითავისოთ ჩვენ უნდა გავითავისოთ ის რომ ცხოვრება იქნება ცოტა სხვანაირი ვიდრე ეს იყო 2019 წლის იანვარში კი ნამდვილად ესეა იქნება სხვანაირი წესები არის და ჯობია დავიწყოთ ამ წესების ეხლა უკვე სწავლა და დაცვა სანამ არის კიდევ ამის საშუალება სანამ ჩვენ კიდევ გვაქვს ეს საშუალება იმისა რომ ვთქვათ ვირუსია მე შეიძლება სამკურნალო საშუალება გამოჩნდეს ახალი ვაქცინა გამოჩნდეს და მაგრამ ამაზე უნდა ვილაპარაკოთ ჩვენ თუ წესებს არ დავიცავთ მარტო ვაქცინა ნამდვილად ვერ გვეშველს
ძალიან დიდი მადლობა, ძალიან საინტერესოა ეს ყველა პასუხზე. მინდა კიდე ძალიან დიდი მადლობა გადაგიხადოს ასე, იმიტომ რომ ხარ პირდაპირ და ყოველთვის ლაპარაკობ სიმართლეს და მინდა გითხრა მაშინ როდესაც ახლა უბრუნდები უკვე საქართველოში. მაშინ როდესაც ჩვენ ვხედავთ რეალურად რომ ძალიან ბევრი სამედიცინო პერსონალი, ექიმები მათ შორის უმეტესობა იკავებს თავს და უჩნდება აცრების მიმართ, ყველა ტიპის აცრების მიმართ თავისი განსაკუთრებული კითხვები. უარყოფითი დამოკიდებულება კი არა, ჩნდება ლოგიკური კითხვა. კითხვა, იმიტომ რომ არის ახალი ვაქცინა გაკეთდა ძალიან მოკლე დროში, ხედავთ რომ ძალიან სწრაფად მუტირებს, ესე იგი ეს ვირუსი, რაღაც უცნაურად თან დამემკვიდრებად მუტაციებს აკეთებს, რომელიც ზოგჯერ გაურბის კიდეც ვაქცინებს. ლოგიკურად ვინც უფრო კარგად აკვირდება და ვინც უფრო ღრმად იხედება, მას კიდევ უფრო ბევრი კითხვა უჩნდება ამის მიმართ, ხო მართალია? ამ კითხვებზე არც ჩვენთან და არც სოფლიოში პასუხი არ არის, მაგრამ მე მიმაჩნია რომ კითხვა რომელიც ჩდება, მასე უნდა ვთქვათ რომ ამაზე პასუხი არის ან არ არის, ხო მართალია? გაქცევა რომ ისე გაიკეთე ვაქცინა, იმიტომ რომ ეს არის აუცილებელი და რეალურად თქვენც აბას ბრძანებთ რომ აუცილებელია ამ ვაქცინის გაკეთება, მაგრამ თუ მე ადამიანს თანაც აკადემიურს, თანაც ვთქვათ სამედიცინო პერსონალს მიჩნდება შეკითხვა ხომ არ უნდა მივაწოდოთ უფრო მეტი ინფორმაცია, ხომ არ უნდა ვილაპარაკოთ თუნდაც იმ უარყოფით გვერდით მოვლენებზე თუ კითხვის ნიშნებზე, რაც არსებობს ამ ვაქცინების მიმართ, ცოტა უფრო მეტი და აი იმ მეტი ცოდნის შემდეგ უნდა არჩიო რეალურად სად ვიყოფები და შემდეგ ღირს თუ არა თქვა იმ რისკებად წავსო, რაც რეალურად ამ ვაქცინებს ახლავს, ხო მართალია? ამაში ცუც მე ვერაფერს ვერ ვხედავ. და აი თქვენ ძალიან ხშირად აკეთებთ ხოლმე, ესე კონკრეტულად ახლა ვაქცინებს ვეხები, იმიტომ რომ კონკრეტულ ვაქცინებს ვიკეთებთ და მათ მიმართ კონკრეტული შეკითხვებია. AstraZeneca და Johnson & Johnson და ასევე როგორც ჩვენ ცნობილია რუსული ვაქცინა, რომელიც ესე გავრცელებულია და თქვენ ამბობთ რომ საფრანგეთის აფრიკის ქვეყნები იყენებენ ეს თქვა Sputnik-ი, არის ერთი ტიპის ვაქცინები, ხო? გამოჩნდა რომ აი ამ ესე იგი ვექტორულ ვაქცინებში ძალიან ხშირად თრომბოემბოლიური გართულებები არც თუ ისე იშვიათად, ასე ვთქვათ, ხშირად არა, მაგრამ არც თუ ისე იშვიათად ახლავს თრომბოემბოლიური გართულებები. ეხლა არც თუ იშვიათად ვახსენებ ამას და არც ხშირად არ მომბობ, მხოლოდ იმიტომ რომ ზოგი ქვეყანა ძალიან სკრუპულოზურად აკვირდება ამას და ზოგი ძალიან ზერელეთ აკვირდება, ხო მართალია? ამიტომ ჩვენ ზუსტად არ ვიცით ის 1000-ია, 1500-ია, 135,000-ია, 9 მილიონზეა თუ მილიონზეა რა შემთხვევები. ნუ ფაქტია რომ იქაც კი სადაც 100,000-ობით აიცრა, იმ 100,000 შემთხვევაშიც გამოჩნდა რამდენიმე თანაც ფატალურად დამთავრებადი შემთხვევები. აი ამ შესახებ თქვენ ბევრს წერთ, მაგრამ მოდი ტელემაყურებელს უფრო გარკვევით უთხრათ, იმიტომ რომ ვინც ვერ კითხულობს სოციალურ ქსელებში, მოუყვეთ აი ამის შესახებ რა რეალობაა დღეს. კი ბატონო. დავიწყებ იმით ვერიკო რომ უბრალოდ აი სამედიცინო პერსონალზე რაც თქვენ ახსენეთ, არა მარტო სამედიცინო პერსონალზე, ზოგადად ეს ადამიანები, რომლებიც აი ვაქცინის წინააღმდეგ საუბრობენ, ხო, მაინც ორი ჯგუფი არის, აი რასაც შევეხები ჯერ იმ ინფორმაციას ის რა, ერთი ჯგუფი არის, რომელიც საერთოდ არ ღებულობს ვაქცინას. ნუ აი თავიდანვე მას კითხვები კი არა აქვს, თქვა მექანიზმთან ეს სწრაფად არა, უბრალოდ არ აღიარებს ვაქცინას როგორც ასეთ. ხო, ეს კლასიკური ანტივაქსერები არიან და მათ არ უსმენთ ჩვენ. ხო. და არის მეორე ჯგუფი, რომელსაც თქვენებთ, რომელსაც კითხვები აქვს. აი ეს კითხვა, აი და ნამდვილად სწორედ აი ხალხთან, რომელსაც კითხვები აქვს, აუცილებელი არის საუბარი და აუცილებელია მათ კითხვებზე პასუხი, თუნდაც იმიტომ რომ აი როგორც თქვენ აღნიშნეთ, პასუხიც რომ არ ქონდეს, მაგრამ შეუნდა დაელაპარაკო, იმიტომ რომ იმ ადამიანს, რომელსაც კითხვა აქვს, შეუნდა აჩვენო რომ შენ გესმის მისი და შენ მასთან საუბარი გინდა, იმიტომ რომ თუ შენ კითხვას გაურბი ხარ, უბრალოდ თუნდაც რომ არ იცოდე, არ წოდნე იმას კი არ ნიშნავს რომ ეხლა ნუ არა ხეთრა არ არსებობს, ხო, ყველაფერი იცოდები, თუმეტეს ამ ვირუსთან დაკავშირებით, რომელიც ახალია. ჩვენ ეხლა სულ სწავლის პროცესში ვართ. ყოველ დღე სწავლის პროცესში ვართ. ამიტომ აღმავლის უნდობლობას ჩემი მოსაზრებით, აი ეს გაქცევა ამდვილად და უნდობლობა პანდემიის დროს არის უფრო საშიში ვიდრე ეს ვირუსი. იმიტომ რომ უნდობლობას შემდეგ ხომ, იმიტომ რომ ამ პანდემიის დროს ხო ქმედება უნდა განვახორციელო. თუ შენ მე არ მენდობი და შენ არ მომყვები ამ ქმედებაში, რაც უნდა მე დავგეგმო და კარგად, თუ თქვენ არ წამომყვებით, ნულია ამის ფასი. დასაყურველია. ეხლა რაც შეეხება AstraZeneca-ს, აქ AstraZeneca-ს Johnson & Johnson-ს მართლაც ძალიან საინტერესო რამ განვითარდა და თუ დავიჭირავთ ერთ მომენტს, საქმე იმაშია, რომ ეს პირველი შემთხვევა მართალია ავსტრიაში დაფიქსირდა და მე იტალიაში, შემდეგ იყო უკვე ნორვეგია და შემდეგ იყო დანია, მაგრამ განგაშის ზარები როგორც ასეთი გატეხეს სკანდინავიელები. პირველი იყო ნორვეგია და დანია, რომელმაც შეაჩერა
AstraZeneca-ს და თქვა რომ მე დროებით ვაჩერებ, იმიტომ რომ მე უნდა გამოვიძიო. მიუხედავად იმის რომ არის 4 თუ 5 შემთხვევა, მაგრამ მე მაინტერესებს 4 თუ 5 შემთხვევაო და რატომ? იმიტომ რომ აი რასაც მე და თქვენ საუბრობდით ვერიკო. საქმე იმაში რომ სკანდინავიელებზე იძახიან ხომ რომ ერთი ოქრო აქვს სკანდინავიას, ეს ოქრო არის ნდობა. დიახ, ეს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. გამოაცხადე რომ მე მინდა რომ მე ვხვდები რომ რაღაც მომენტში ხა ჩერდება ვაქცინაცია და ჩვენ ყველას გვეჩქარება რომ ადამიანები აიცენ, მაგრამ ამავე დროს მე მინდა რომ ჩემ ხალხს ხონდეს ჩემი ნდობა, იმიტომ რომ წამომყვეს ამ ვაქცინაციაში და წამომყვეს ყველაფერი დანარჩენში, იმიტომ რომ მე თუ დავკარგე ეს ნდობა და ხალხი არ აიცრა, მე რომ სამწუხაროდ შემოვიტანო ვაქცინა და ყოველდღე გიკითხო შენ ლექცია რომ უნდა აიცრა, შენ თუ მე არ მინდობი, არ აიცრე. თუ პასუხს არ გამცემ, ან გარკვეულს და ან გაურკვევლს არ გამოყვები უბრალოდ და всё დამთავრდა. არ გამოყვები. ამიტომ მე უნდა გამოვიძიო ბოლომდე დავადგინო პასუხი და მხოლოდ ამის შემდეგ მე მივიღებ გადაწყვეტილებას გავაგრძელო თუ არ გავაგრძელო. და ნუ დაიწყეს სკანდინავიელებმა და მე ევროპის სხვა ქვეყნებმა შეაჩერეს და დაიწყეს გამოკვლევა. ნუ აღმოჩნდა ესეთი რამ რომ ჯერჯერობით აგრძელებენ ეს სწავლას, იმიტომ რომ ზუსტად ახლა არ იციან. ამის გამო არის მაგალითად რომ ევროპის ბევრ ქვეყანამ კი გააგრძელა AstraZeneca-ს გამოყენება, ნუ თქვა 60 წლის ზემოთ, 65 წლის ზემოთ. აღმოსავლეთ ევროპაში სხვათა შორის ბევრმა ქვეყანამ ჩეხეთმა, პოლონეთმა მაინც ყველა ასაკობრივ ჯგუფში არის, ისინი აგრძელებენ ლატვიამ, ლიტვამ, ყველა ასაკობრივ ჯგუფში აგრძელებს. მაგრამ დანიამ და ნორვეგიამ გადაწყვიტეს რომ საერთოდ ჯერჯერობით არ გამოიყენებენ მაინც AstraZeneca-ს. აი ამ კვლევებმა რა აჩვენეს? პირველი ნუ ყველა ფიქრობენ რომ ეს არის ალბათ ადენოვირუსთან დაკავშირებული. ანუ გამოდის რომ რატომღაც აღმოჩნდა რომ ადამიანის ორგანიზმი იძლევა რეაქციას და მეტად საინტერესოს რატო გაჩერდნენ. აქ ლაპარაკი იმაზე კი არ იყო რომ თრომბები ჩნდება. აქ ლაპარაკი იყო იმაზე რომ ჯერ ერთი თრომბი ჩნდებოდა თავის ტვინში ვენურ სინუსში რაც ძალიან ისეთი იყო, დამაფიქრებელი იყო და მეორე იყო ყველაზე დამაფიქრებელი იყო ის რომ თრომბი და თრომბოციტოპენია მოდიოდა ერთად. ხო, საოცრებდა თრომბი და თანიწყებოდა სისხლდენა. და რომ გააჩერეს, ამიტომ თქვენ შეეცით რატო არის შეიძლება ეს ვაქცინა გამოწვეული, იმიტომ შეუძლებელია ასეთი იშვიათი შემთხვევა 5 ქვეყანაში ერთდროულად დაფიქსირდეს. ესე იგი, თან თრომბი და თან თრომბოციტოპენია, ხო, საოცრებაა. თან 5 ქვეყანაშიო და თან ახალგაზრდებშიო, ეს ცოტა ამიტომაც დაიწყოს კვლევა და ნუ დადეს ახლა ნორვეგიელებმა რამოდენიმე დღის წინ რომ ეს ალბათ ძალიან დიდი ალბათობით არის ვაქცინით გამოწვეული და ამიტომ ჩვენ გავაჩერებთო და გავაგრძელებთ კვლევასო და მაშინ დასვეს კითხვა, რადგანაც ეს ადენოვირუსია და ვირუსული ვექტორია, ხომ არა შეიძლება ეს თქვა ჯონსონი და ჯონსონი და სპუტნიკსაც კონდესო. შემდეგ ჯონსონი და ჯონსონშიც 6 მილიონი 10 წლის შემდეგ მართალია 5 შემთხვევა გამოვლინდა, მაგრამ მაინც გამოვლინდა. ხო, ევროპაში უკვე 40 მილიონი იყო ჩატარებული და შემთხვევები იზრდებოდა, იქ რაზე დაფიქრდნენ? ერთი რომ ეს იყო ატიპიური და მეორე რომ შემთხვევები იზრდებოდა. და ამიტომაც გააჩერეს. მაგრამ აქ კიდევ ერთი საინტერესო მომენტია ვერიკო, რომ გააჩერეს, აი კიდევ ნდობაზე რა არის, იცი რომ გააჩერეს, მათ თქვეს რომ ჩვენ ვაჩერებთ არა მარტო იმიტომ რომ თქვა გამოვიკვლიოთ, არამედ იმიტომაც რომ ჩვენ ვიცოდეთ რომ იმიტომ რომ იმდენად იშვიათი შემთხვევებია, ჩვენ შეიძლება გავაგრძელოთ, მაგრამ ჩვენ ხომ უნდა ვიცოდეთ როგორ მოვიხცეთ თუ ასეთი რამ დადგინდა. მაგალითად, რატო იყო ძალიან მნიშვნელოვანი? მათ თქვეს რომ იმის გამო რომ თრომბიაო ზოგიერთ შეიძლება დაეწყო ჰეპარინის გამოყენება. იმის გამო რომ თრომბოციტოპენიაც არის, ეს ჰეპარინი კიდევ უფრო ამძიმებდა სიტუაციას. ამიტომ მაგალითად ახლა გათქვეს რომ თუ თქვენ ასეთ სიმპტომებს დაინახავთ, ჰეპარინი არ გამოიყენოთ არავითარ შემთხვევაში. იმიტომ რომ გამოიყენოთ, ეს კიდევ უფრო დაამძიმებს სიტუაციას. დიახ. და სიჩქარესაც განაპირობებს. აი ასეთი ის არის, მაგრამ ახლა ამ მომენტისათვის ახლა შეჩერებული ამერიკის შეერთებულმა შტატებმა განაცხადეს, რომ დროებით შეჩერებული აქვს ჯონსონის და ჯონსონის გამოყენება, იმიტომ რომ დაადგინონ თუ ალბათ გააგრძელებენ, მაგრამ დაადგენენ ჯერ ერთი უკუჩვენებებს, იმ უკუჩვენებებს, რომლის დროსაც ადამიანს არ შეიძლება ამ ვაქცინით აიწყდეს და შესთავაზებენ სხვა ვაქცინას, ერთი მეტი მეორე თუ თქვა პირველი 2 კვირის განმავლობაში და დადგინდა რომ ეს სიმპტომები შეიძლება პირველი 2 კვირის განმავლობაში გამოჩნდეს, თავის ტკივილი, მუცლის ტკივილი, ფეხების შეშუპება, შაქცევა, რასაც უნდა მიაქციოს ყურადღება ადამიანს. თუ ეს გამოჩნდა 2 კვირაში, მაშინ ჩვენ ვიცით როგორ უმკურნალოთო. ჰეპარინს ამოვიღებთ და მოვძებნით სხვა საშუალებას, რომ ამას უმკურნალოთ. ამიტომ აი ასეთი სიტუაცია ახლა შეჩერებულია, ეძებენ მკურნალობის საშუალებებს, ეძებენ თუ დაადგინონ უკუჩვენებები და საერთოდ დაადგინონ თუ ეს ადენოვირუსით არის გამოწვეული. ეს არის თქვა ადენოვირუსის რაოდენობაზეა დამოკიდებული, თქვა ცოტა უფრო ნაკლები უნდა იყოს ეს ადენოვირუსი თუ რა. აი ასეთი სიტუაცია
ზაზა ფაქტია რომ აი ის აქსიომა რაც თავშივე იყო რაზეც ლაპარაკია და ყველა ვთქვათ ვაქცინის შემქმნელები და ვირუსოლოგები და ეპიდემიოლოგები საუბრობდნენ თავში და შემდეგ ეს შეწყდა ეს ლაპარაკი იმიტომ რომ სიტუაცია მოითხოვა ეს გაჩვევა მაგრამ კითხვის ნიშანი დარჩა ყველა საუბრობდა რომ დრო არის შეუცვლელი ის რაც კლინიკაში ტრანსლაცია სჭირდება იმისათვის რომ თერაპიული ფანჯარა დადგეს აი ამაზე ვლაპარაკობთ ახლა ჩვენ რომ ის თერაპიული ფანჯარა არ არის გამართული ამიტომაა აი ეს შემთხვევები რაც ჩვენ ახლა გვხდება და რასაც სასაკვირველია დრო გაასუფთავებს და დადგება და ამას მიაღწევენ მაგრამ სამწუხაროდ ეს მიდის უკვე ფაქტობრივად ადამიანებზე მოუწია გამოცდა იმიტომ რომ დროში ვიყავით ძალიან შეზღუდულები ესეც უნდა ვთქვათ ალბათ ხო აი ეს ძალიან მნიშვნელოვანია რომ რეალურად ეს მოხდა იმიტომ რომ არ ქონდა საშუალება მსოფლიოში მეცნიერებას იმის რომ ვთქვათ ეს ტრანსლაცია მოხდარიყო ნელი ტემპით და უფრო დახვეწილად და უფრო დაკვირვებულად და ასე შემდეგ და კიდევ ერთი მომენტია რომ ისე იგი თავში დავიწყე და კიდევ იმას ვუბრუნდები რომ ზოგი ქვეყანა ამას აკეთებს ძალიან სკრუპულოზურად. ახლა ჩვენ ქვეყანაში ხო ხედავთ, რომ ეს რეალურად სეკვენირებაც ვერ ხდება ხშირ შემთხვევაში, იმიტომ რომ ეს ფინანსებთანაა, ეს ტექნოლოგიებთანაა დაკავშირებული, ადამიანურ რესურსთანაა დაკავშირებული და რომც გააკეთონ შეიძლება არ იყოს სწორი ასეთ შემთხვევაში, იმიტომ რომ როგორც ჩემთვის ცნობილია, თავისი კალიბრაციები აქვს არეული და ნახევარზე მეტ რა ქვია ლაბორატორიებს და ესეც კი გასამართია ბოლომდე. ხა რო არ აკვირდებიან, ესეც კარგია, იმიტომ რომ შეცდომით დაკვირვება ჯობია არ დააკვირდე. ეხლა რაც შეეხება ჩვენთან ძალიან საინტერესო ამბავია, თქვენ აღნიშნეთ ამ ჩილეს შემთხვევაში, რომ გამოყენებული იყო ჩინური ვაქცინა და ჩილე და ბრაზილია ძალიან შორსაა ერთმანეთისაგან და იქ რაღაცა შტაბი ახალი წამოვიდა და ეს რაღაცა ვაქცინა თუმცა მე მინდა გითხრათ რომ ბევრი ჩემი კოლეგა ძალიან ესეთი დადებითი მოლოდინით ელოდება ჩინურ ვაქცინებს ერთი მარტივი მიზეზის გამო იმიტომ რომ ის კითხვის ნიშნები, რაც თქვათ ახალ ტექნოლოგიებთან გაჩნდა, თქვათ აი მესენჯერულ ერენებთან დაკავშირებით თუ გნებავთ, იმიტომ რომ გამოცდილება საერთოდ არ არსებობს, ხო, ის სულ ახალია და ან უნდა ენდობრმათ ამ ახალ ტექნოლოგიას და რაღაცა დაელოდო მე რა იქნება დროთა განმავლობაში, თუმცა ერთი რამ რაც იმანაჩვენა ფაქტი ისაა, რომ ყველაზე რისკის ჯგუფის ადამიანებშიც კი ის არ იწვევს მომენტალურად გართულებებს და ფაქტია, რომ ყველაზე იოლად ესე იგი ეს ორი ვაქცინა მიმდინარეობს და ამის მაგალითია მე ჩვენ დაუბრუნდებით ორსულების აცრასაც აი ამერიკაში 90000 ორსული აისა ხო მოდერნათი და მანამდე ასრა ისრაელმა. ოღონდ ეს ნებაყოფლობითი იყო და ორსულზე გადაწყვეტილებით ხდებოდა. ჩინურ ვაქცინაზე მინდა გავაგრძელო. ესე ჩინურ ვაქცინად მოდი ვთქვათ, რომ ეს არის ძველი კლასიკური ცოცხალ ვაქცინასაც ესახოდნენ ხოლმე, სადაც განეიტრალებულია მისი გამრავლების და ინტოქსიკაციის უნარი და მთლიანი ვირუსი შედის. სიმართლე გითხრათ, ჩემგანაც აქვს ამ ხარდაჭერა და სიმპათია ამ ვაქცინას მხოლოდ იმიტომ, რომ ფიქრობ ერთ რამეს, ახლა თქვენი აზრიც მაინტერესებს ამასთან დაკავშირებით. როდესაც ვხედავთ რომ ანტისხეულების კონცენტრაცია უკვე გადატანილ ადამიანებში ზოგადად დაბალია, ზოგჯერ სულ არ არის და 30%-ს აქვს მხოლოდ ესეთი ძლიერი, ვთქვათ, კონცენტრირებული ანტისხეულები, რომელსაც შეუძლია რეალური დაცვა. ისიც როგორც ჩანს, ეხლა საქართველოს სინამდვილეში ვიცი, უფრო რეალურად ეხლა მე ამდენს აღარ ვკითხულობ ამ ბოლო პერიოდი 6 თვის შემდეგ კლების ტემპი იწყება და რაღაცა გარკვეული პერიოდის შემდეგ ალბათ აღარ აქვს და ამ დროს ვამბობთ, ნუ აიცრას განმეორებით ადამიანი. ჩნდება ესეთი კითხვა, თუ ორგანიზმს ცოცხალ ვირუსთან დაკავშირებით, რომელიც დაემართა და არ გამოუმუშავდა, თქვათ, ანტისხეულები, სად არის გარანტია იმისი, რომ თქვათ, ვაქცინებისგან მიწოდებული თუნდაც სპაიკის კონკრეტული ცილა ან სპაიკის ცილის, თქვათ, სინთეზის შემთხვევაში ორგანიზმში რეალურად გამომუშავდება ანტისხეულები. აი, სად არის ახლა ამისი, თქვათ, აი, ლოგიკა, ხო? იმიტომ უჩნდება ექიმების უმრავლესობას კითხვის ნიშნები, რომ ისინი ფიქრობენ ექიმურად, ასე ვთქვათ, უფრო ღრმად, რომ თუ ორგანიზმი ვერ ხედავს მთლიან ვირუსს, აი სპაიკის ცილა რატო უნდა დაინახოს მაგალითად. თან გინდათ ჩემ ორგანიზმში იყოს წარმოებული და გინდათ შემომიყვანო თქვათ ვექტორულად. აი ეს არის ჩემთვის ახლა თქვათ კითხვის ნიშნას იწვევს. და ალბათობა იმისი რომ და თქვა ჩემთვის აი ეს ჩინური ვაქცინების ამ შემთხვევაში დაბალი ეფექტურობა ჯერ ერთი რომ ეს ძალიან ფარდობითი მცდება გააჩნია რა პოპულაცია ზომავ როგორ ზომავ ვინ ზომავს სად ზომავს ეს ძალიან მნიშვნელოვანია გარდა ამისა ეს იგი ძალიან მნიშვნელოვანია ისიც რომ ეს იგი შეცვლილ ფორმატში უკვე ჩვენ თუ გამოვიყენებთ ახლა ძველი ჩინური ვარიანტის განეიტრალებულ თქვა ვირუსს ის ვერ გამოდგება თქვა ბრიტანულზე ვერ გამოდგება სამხრეთ აფრიკულზე ვერ გამოდგება ასე ვთქვათ ბრაზილიურზე განსაკუთრებით და ეხლა თქვენ ბევრგან ამოვიკითხე ამ ბოლო პერიოდში თქვენ ინდოეთში ბრძანეთ რომ ძირითადად აი ამ სამი გაუარესებული მუტაციის კომბინაციები გვხვდებაო ბოლო პერიოდში და ეს ართულებს ძალიან საქმეს. აი თქვენი დამოკიდებულება აი ამ კითხვებთან დაკავშირებით თქვენ რას ფიქრობთ? დავიწყოთ იმით რომ ახლა იმუნიტეტის გამომუშავება, ანტისხეულების გამომუშავება ის ძალიან ინდივიდუალური, ხო? ახლა ზუსტად ვერ ვიტყვით და თქვათ იმასაც რომ ვაქცინა თქვათ გამოიმუშავებს ამათ იმუნიტეტს ვაქცინაზე უფრო იმდანაც არ არის დამოკიდებული როგორც ჩვენ ადამიანის ორგანიზმზე ჩვენ როგორ გასაკურველი. ამიტომ ეს ერთი მომენტია.
მეორე მომენტი არის ის, რასაც თქვენ ეძახით ვერიკო, რომ კი, მართალია, მართალია განდებით, რომ არ იყო თქვა ეს ინფორმაცია, მაგრამ ერთი დადებითი რაც ხდება, მიუხედავად იმისა, რომ დაჩქერებული ტემპით თქვა მიიღეს ეს ვაქცინები და ამიტომაც არის, რომ გადაუდებელი სიტუაცია იყო და ქვია გადაუდებელი დახმარებისთვის, მაგრამ მათ დაიწყეს ის, რომ დაიწყეს ამ შედარება ინფორმაციის შეგროვება და მისი ანალიზი. მაგალითად, აი გუშინ რასაც თქვენ ეძახით, ხომ, გამოქვეყნდა მაგალითად პირველი ანალიზი თუ როგორ მოქმედებს ეს ვაქცინები 80 წელს გადაცილებულ ადამიანებს. იმიტომ რომ ჩვენ ხო ვიცით, რომ პირველი მათი არცა დაიწყეს. და ეხლა აჩვენეს, რომ Pfizer და AstraZeneca ეს ორი ვაქცინა გამოიკვლიეს და აჩვენეს, რომ ორივე ვაქცინა 80 წელს ზემოთ გადაცილებულ ადამიანებში ძალიან მაღლა ზის ანტისხეულების რაოდენობას პირველი თვის განმავლობაში გაზომეს და ყველაზე მთავარი რაც საინტერესო რაც იყო ვერიკო, აი თქვენ კითხვაზე პასუხი, რომ იქ აღმოაჩინეს, რომ არა მარტო ანტისხეულები იზრდება, სხვათა შორის იზრდება ის ტეუჯრედების, ტელინფოციტების რაოდენობა, რომელსაც ასევე ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს დაცვისათვის. ანუ გამოვიდა, რომ ამ ვაქცინებმა Pfizer-მას და AstraZeneca-მას ორივე სხვათა შორის 90-92% აჩვენეს გაზარდეს არა მარტო ანტისხეულების რაოდენობა, არამედ ტეუჯრედების რაოდენობაც, რომელიც ასევე აუცილებელია ჩვენი დაცვისათვის. ეს ნიშნავს, რომ ეს ძალიან ისეთი დამაიმედებელი რამ არის, იმიტომ რომ თუნდაც ამ ჯგუფში, რომელიც იყო მაღალი რისკის ჯგუფი და თავიდან უყრავი ადამიანის სწორედ ამ ჯგუფიდან დაიღუპა, აჩვენებს, რომ ეს ვაქცინები მუშაობს და თან მუშაობს ეფექტურად, რომ ორ დაცველ მექანიზმს თავს ერთდროულად ანტისხეულებს და ტელინფოციტებს. ამიტომ ეხლა ჩვენ რო დავაკვირდეთ, ახლა რაც უფრო მეტი სხვადასხვა ჯგუფები აიწყება, მე ვერიყო ალბათ ეს ინფორმაციაც უფრო და უფრო შემოვა, ჩვენ გვეცოდება მეტი და მეტი და შეიძლება გავცეთ იმ კითხვის პასუხი, რომელსაც ეხლა ჩვენ ვერ ვცემთ, როგორ არის ეს მექანიზმი და როგორ მუშაობს. ამიტომ აი აქ მივდივართ ჩინურ ვაქცინასთან. საქმე რა შეიძლება მე მესმის და კი ნამდვილად რომ ჩინური ვაქცინა არის ძველი მეთოდოლოგია, თქვა როგორც პოლიოს ვაქცინა და ცხადია ყველას, ეს ნდობას იწვევს და ასე შემდეგ. ერთადერთი მომენტი, რომელიც ჩემთვის არის ცოტა პრობლემური ჩინურ ვაქცინასთან დაკავშირებით, არის რა მომენტი ვერიქო. როდესაც მე და თქვენ, აი რასაც ვსაუბრობთ, მე და თქვენ გვაქვს კითხვა. ხა ჩვენ არ ვიცოდით კითხვაზე პასუხი, თქვა Pfizer-იან, AstraZeneca როგორ მუშაობს. გავიდა ორი თვე აცრეს მათ მაგალითად 70 მილიონი, 80 მილიონი, ამერიკის შეერთებულმა შტატებმა მაგალითად დადო, რომ აი 100 მილიონი ადამიანი რო ავწერით Pfizer-ით, რამდენი მქონდა რეინფექციის შემთხვევა. მაგალითად ძალიან საინტერესო. სამწუხაროდ, მიუხედავად იმისა, რომ 80 მილიონი ასრილი თუ 100 მილიონი არის ასრილი ჩინურ ვაქცინაზე, ასეთი ინფორმაცია ჩვენ არ აქვს. ხო, ეს არის რაში არის პრობლემა, ვერიკო, ეს პრობლემა არის ძველია. მე და თქვენ თუ გვაქვს კითხვა, ამ კითხვაზე პასუხს ჯერჯერობით ვერ ვღებულობ. გავიდა რამოდენიმე თვე, მაგრამ მე პასუხი არ მაქვს. ისინი მე მეუბნებიან, Pfizer-ი მე მეუბნება 2 თვის მერე, რომ აი იცი რა, ასეთია, Johnson-მა მითხრა 1 თვის მერე, რომ მე ვაჩერებ, იმიტომ რომ დავინახე, რომ ჩემთან იყო შეტეტება. და მე ანუ ჩვენ გვაქვს ინფორმაცია, რომელსაც შეგვიძლია გავაანალიზოთ ყოველ თვის ბოლოს თქვა. სამწუხაროდ ეს არ აქვს ჩინურ ვაქცინასთან, თორე სხვა კი არაფერზე არ არის ლაპარაკი. კი, გეთახვებთ აბსოლუტურად. შეიძლება ჩვენდღაც ეფექტური არის, არამედ კი ბატონო, ძველი მეთოდით დამზადებული და ამიტომ უფრო სანდოც არის. გეთახმებით, მაგრამ მე მინდა დღეს რა საკეთებს ეს ვიცოდები. ნუ ამაზე პასუხი ხა ის იქნება საზარომ, ესე იგი ქვეყანა არის თავის პოლიტიკური თქვა რაღაცა სტატუსით ისეთ მდგომარეობაში, ჩვენ გვახსოვს საბჭოთა კავშირის ბავშვები ვართ მე და თქვენ და ვიცით რომ ჩვენ დროშიც ესე იყო დახშული თქვა სახსრები, არც არ გვეუბნებოდნენ, მაგრამ ნუ ერთი რამ ფაქტია, რომ ჩინეთი სადაც დაიწყო ეს ტრაგედია მსოფლიოსთვის, მინდა გითხრათ პანდემია, დღეს გამოიყურება ყველაზე კარგ მდგომარეობაშია. თუ რეალურად ისინი ჩვენც იმას გვაწვდიან, რითაც თვითონ გადარჩნენ, ესე იგი ფაქტია, რომ ინფორმაციას არ გვაძლევენ, მაგრამ ნუ სანდოობა მაინც ამ ვაქცინის მიმართ ახლა უნდა არსებობდეს რასაკვირველია. თუმცა კარგი იქნება, როცა აი რომ გამოიყენებს მსოფლიოს ისეთი ქვეყნები, სადაც საზღვრები დახშული არ არის, მათ მინიმუმ ის მაინც უნდა გვითხრან, თუ ტექნოლოგიის სიღრმეებს ისინი არ ეუბნებიან, ის მაინც უნდა გვითხრან, აი თქვა 2 თვეში რა იქნება, მე 6 თვეში რა იქნება და მე რა იქნება და მე რა იქნება, იმიტომ რომ რასაკვირველია ჩინურ ვაქცინას ღმათ ვარ დარწმუნებული გაუჭირდება ისეთი ტიპით გადაწყობა, როგორც ახლა Pfizer-ი და Moderna გადაეწყობა ახალ ვარიანტებზე.
მართალია, მაგრამ ისინი ალბათ აი ნელა-ნელა ამ ვარიანტად დაჭერილსაც ალბათ დაიწყებენ გამოცდას. ოღონდ ფაქტია რომ სოფლიო იბრძვის, ფაქტია რომ კითხვებზე პასუხები არსებობს, უბრალოდ მე მინდა რომ ჩემ ქვეყანაში უფრო მეტი ისპოდეს ამის შესახებ და არ იყოს დატუქსული ტონი და არ იყოს თქვა წკეპლები ეკლესიისკენ განსაკუთრებით, იმ ეკლესიისკენ ეხა მოგეხსენება შენ იცი და მე არც მალავ ამას რომ მე მორწმუნე ადამიანი ვარ და ზუსტად ვიცი მთელი ჩემი ცხოვრება და ყოველი თმის ღერი არ ჩამოვარდება ღმერთის გარეშე და ასე ვცხოვრობ მე და ჯერჯერობით არაფერი წამიგია მინდა გითხრა და მინდა გითხრათ რომ ესე იგი ამის ძახილს ჯობია რომ ადამიანებს მიაწოდონ კონკრეტული აკადემიური ინფორმაცია და ჩემ არჩევანს როგორც მე ვცემ პატივს მათ მიერ მოწოდებულ თქვა რაღაცა შენიშვნებს და მოწოდებულ ინფორმაციას და მე მიუყვები მათ ბევრ ნაწილში და ვუსმენ და ვაანალიზებ და ვიღებ ასე თქვა ინფორმირებულ გადაწყვეტილებას ასევე ჩემ არჩევანს მე ეკლესიაში წავალ თუ არა აღდგომას ამ ყველამ პატივი უნდა ცეს და ეს არ უნდა გახდეს განჭის საგანი მით უმეტეს რომ კლასი ქცევის აი ამ მორწმუნე ადამიანებმა გაზაფხულზე ჩვენ გვაჩვენეს და 150,000 კაცს არაფერი განსაკუთრებული არ დაემართა. თუმცა მე უბრალოდ მეშინია რისი წით რომ როდესაც იქ ბაშინის აღდგომა მოდიოდა გაცილებით უფრო მეც ლაპარაკობდნენ დისტანციაზე, დაცულობაზე, ნიღაბზე ვიდრე ლაპარაკობენ დღეს. ეს ნამდვილად მაკლია სასაიცით. აი გაცილებით უფრო მნიშვნელოვანია რომ ადამიანებს შევახსენოთ რომ აცრილი ხარ თუ არ ხარ აცრილი დისტანცია არ იხსნება, მით უმეტეს ისეთ დაბალი პროცენტით აცრილობის შემთხვევაში როგორც საქართველოს აქვს და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი თქვა მე მინდა რომ ეს მესმოდეს გაცილებით უფრო მეტი აკადემიური ინფორმაცია. მე კი შენგან ვიგებ პირადი საუბრებითაც და სოციალურ ქსელებიდან, მაგრამ ბევრ ადამიანს ამაზე ხელმისაწვდომობა არ აქვს და სულ მაკლია ხოლმე რომ აი ის კითხვის თქვა იგი ტელეინფოჩიტებზე ჩვენ ახლა არ მინდა რომ გაგვიგრძელდეს გადაცემა და ძალიან პროფესიონალური გამოგვივიდეს, თუმცა ასევე საერთაშორისო რანგის მეცნიერებში ჩნდებოდა კითხვები და ისინი ამბობდნენ რომ მოსალოდნელია და არ არის გამორიცხული რომ აი ვაქცინების როგეთმა ჯგუფმა შეიძლება აი ეს კილერი უჯრედები, დედაბელი ლიმფოციტები, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია თქვა ადამიანის ყველაზე ხანგრძლივი მეხსიერების იმუნიტეტის შენარჩუნებაში შესაძლებელია დააზიანოს კიდეცო. თუ ეს ახლა გაიზომა და გაზომილი ინფორმაცია დაიდო თქვა ფაიზერის და მოდერნას შემთხვევაში, ეს არის ძალიან კარგი, იმიტომ რომ ეს კითხვაც არსებობდა. და ჩემთვის ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი. რის გამოც აი თქვა მე კონკრეტულად ერთი ადამიანი თავში ვიყავებდი ახალგაზრდებისთვის აი პროპაგანდას რო თქვა აი გაიგეთე მასიურად, იმიტომ რომ ახალგაზრდის ორგანიზმი იმ ეხლა ჩვენ ვთქვით რომ 3 მილიონს შეიძლება მიაღწიოს უკვე დღეს კორონათი გარდაცვლილების რაოდენობა, მაშინ როდესაც ის ბანკის დროს ვიცით რომ 2 წელიწადში ხოთ მაქსიმუმ მე-3 წელიწადიც იყო მე მგონი ამის 100 მილიონი ადამიანი დაიღუპა ხო მართალია? ეხლა ნუ სიკვდილობის კოეფიციენტი ისეთი მაღალია ამ ვირუსს არ აქვს რომ თუ ჩვენ რეალურად მომავალში რაღაცას ისეთ ვავნებ ჩვენს ორგანიზმს რომელიც კიდევ უფრო უარესი შეიძლება იყოს ახალი პანდემიასთან მიმართებაში, თავ შევიკავებდი ახალგაზრდებთან ისეთი აქტიურ პროპაგანდაზე, მაგრამ თუ ეს გაიზომა რასაკვირველია ასეთ შემთხვევაში მე ამ შეკითხვაზე უკვე მეგწოდენება რაღაც კონკრეტული პასუხი, ეს ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან დიდი მადლობა აი ამ ინფორმაციის მოწოდებისათვის. კიდევ ერთი კითხვა ჩდება და მინდა უცბად დაგისვა ახლა შენ თუ გსმენია ამის შესახებ ესეთი არ ამომიკითხავს უბრალოდ მომისმენია ჩემი ძალიან კომპეტენტური კოლეგებისაგან რომ ესე იგი ახალგაზრდები თავს იკავებენ მაინც აი ამ მესენჯერული ვაქცინებისაგან მხოლოდ იმიტომ რომ არსებობს მოსაზრება არ ვიცი ეს რამდენად გაზომილი და მეცნიერული რომ ეს განაპირობებს აზოსპერმიას და ეს მოსაზრებაც დადის და მე ვიცი რომ კონკრეტულმა ადამიანებმა რომლებიც ძალიან ვაქსერებიც არიან და უნდათ ვაქცინის გაკეთება იმის გამო რომ მათ რეპროდუქციული თქვა მიზნები ჯერ არ აქვთ დამთავრებული თავი შეიკავეს აი ამ აცრებისგან აი ეს მოსაზრებაც არსებობს ეხლა გაზომილი მექანიზმი ახსნილი ეს არსად არ წამიკითხავს მაგრამ როცა ეს კითხვის ნიშანი არსებობს ალბათ უნდა დაიდოს ან ეხლა ისეთი ხალხისგან არ მომისმენია ზაზარო ეს იყოს თითიდან გამოწვეული და ჭორი რაღაც ფაქტია რომ რაღაც არსებობს მაგრამ ამაზე ჯერჯერობით მე პასუხი არ მომისმენია არსად ესე იგი მეც ვეძიებდი მაგრამ ვცდილობდი რომ მოვიძიო მაგრამ ჯერჯერობით არანაირი კვლევა ამასთან დაკავშირებით ნუ ხო სადმე რომ იდოს რაიმე რომ კვლევა მიმდინარეობს და რაღაცა შედეგები არის ნამდვილად არ არსებობს ვერ იყო თუ რაღაცა გამოჩნდება მაშინ შეგვიძლია ამაზე ვისაუბროთ მაგრამ ამ მომენტისათვის ნამდვილად არ გვაქვს კითხვა მაგ კითხვაზე პასუხი შემიძლია ვთქვა ძალიან დიდი მადლობა ზაზე კიდე ერთი შეკითხვა რამე ჩანს კონტურებით წამლებთან დაკავშირებით ეხლა ჩვენ ველოდებოდით რომ ტოცილიზუმაბი უნდა გამოჩენილიყო წესით და კანონით და მასზე რამე გაჩენილიყო ან ნუ პირაბირზეც ასე კი ველოდებოდით რომ რაიმე იქნებოდა საიმედო თქვა უფრო მეტი ვიდრე რემდესივირზე და ხო არაფერი გამოჩნდა ამასთან დაკავშირებით არაფერი ერთადერთი რაც არის მართლა რომ აი ამ წამლების მიმართ იყო რამოდენიმე წამალზე საუბარი მაგრამ აი კლინიკურ კვლევებში ესენი იძლევია რაღაცა გარკვეულ ეფექტს და შემდეგ ნუ აი
არაფერი აღარ ისმის. უბრალოდ ალბათ როცა გაიზარდა უფრო მეტად რაოდენობა ადამიანზე ხდება ხოლმე მისი გამოცდა, უკვე ისეთ ეფექტს აღარ იძლევა, ალბათ როგორც ეს ხოლმე დასაწყის სტადიაში. ამიტომ ამ ეტაპისათვის აი ნამდვილად რაღაცა ისეთი სამკურნალო საშუალება, რომელიც შეიძლება თქვათ, რომ ძალიან ხშირის ამ მომენტისათვის ნამდვილად არ არის. არის რაღაცა საშუალებები, რომლებიც გამოჩნდა მაგალითად ანტიასთმური საშუალება, რომელიც გეხმარება, რომ პირველი 13 დღის განმავლობაში თუ გამოიყენებ, რომ თქვათ სიტუაცია არ დამძიმდეს და მძიმედ არ წავიდეს, მაგრამ აი, როდესაც მძიმე არის სიტუაცია და სამკურნალო საშუალება, ჯერჯერობით სამწუხაროდ არაფერი არ ჩანს ჰორიზონტში. ძალიან დიდი მადლობა, როგორც ყოველთვის ძალიან საინტერესო საუბრისთვის აზა და ველოდები ახალ ინფორმაციას შენგან. აი, ბევრი კითხვის ნიშანზე, რომელიც რეალურად აქვთ ადამიანებს და გასაგებია რომ აქვთ და მე ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრი უნდა ვილაპარაკოთ ახლა ჩემცაც თქვენ იცით რომ ჩვენ არა ვართ ასე ტელევიზიაში მომუშავე მარტო ადამიანები დაკავებულები ვართ, მაგრამ ჩვენი მარტო ლაპარაკი ვერ ზავს. ანდა უნდა ილაპარაკონ აკადემიურმა ადამიანებმა. კიდე ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ პატარა ნდობაც რო გქონდა, შეიძლება ხანდახან ის არა აკადემიურ და ისეთ აი ცინიკურ დამოკიდებულებას თუნდაც ყველაზე სულელურ კითხვაზეც კი არ შეიძლება ცინიკური პასუხი. ყველა ადამიანს აქვს უფლება და ყველა კითხვას აქვს არსებობის უფლება, რომ კონდეს კითხვის ნიშნები. ამიტომ არ შეიძლება ესეთ ძალდატანებით და ირონიით და აბუჩათაგდებით ადამიანები მიიყვანოთ თქვათ ვაქცინამდე. ყველა ადამიანის მოსაზრებას მისთვის შესაბამის. ეხლა ყველა ექიმი არაა, ამიტომ მე ვფიქრობ, რომ იმ ადამიანის უნდა მიაწოდო იმ ენაზე, რომელიც ესმის. განუმარტო საშიშროებებიც უთხრა და გლობალურად ის საშიშროებაც აქვს და რაც პანდემიას რეალურად ახლავს. ასეთ შემთხვევაში ის მიიღებს უკვე აკადემიურ გადაწყვეტილებას. თან ასეთი მომენტია ვერიკო რომ იცით რა არის საქმე იმაშია რომ ჩვენ ახლა ვცხოვრობთ ამ პანდემიურ რეალობაში და თუნდაც ის ადამიანები თქვათ რომლებსაც თქვათ არ უნდათ ვაქცინაცია და ფიქრობენ რომ თქვათ არ არის ეს კარგი თუნდაც ამ ადამიანებთან იმაზე უნდა იყოს საუბარი რომ კი ბატონო შენ თუ ვაქცინას არ იკეთებ მაგრამ თუნდაც ის დამცავი საშუალებებით ის ღონისძიებები რომლებიც არსებობს და ის შეზღუდვები იმას უნდა დაექვემდებარო იმიტომ რომ ეს ვირუსი ხო არსებობს კი შეიძლება არის ადამიანები რომელსაც ეს ვირუსიც არ ჯერა მაგრამ უმეტესობამ ხო დავინახეთ რომ ერთი წლის განმავლობაში ჩვენ ვართ ჩაკეტილები ვართ ამ ვირუსის გამო და ამიტომ ნუ რაღაც თუნდაც ის მინიმალური რაც ჩვენ გვევალება რომ დავიცვათ იმის გამო რომ ამ ვირუსის გავრცელებას ხელი არ შეუწყოთ ეს უნდა გავაკეთოთ და აი ამაზე უნდა იყოს საუბარი და ამ მომენტისათვის ქვეყანა მე ვხვდები რომ საქართველოში ძალიან ბევრი პრობლემებია და სხვა პრობლემებია და სხვა მიმართულება მაგრამ ნომერ პირველი პრობლემა მაინც უნდა იყოს ამ მომენტში ეს პანდემია იმიტომ რომ თუ ჩვენ პანდემიას ვერ დავამარცხებთ სხვა პრობლემებს ვერანაირად ვერ მოვუვლეთ, იმიტომ რომ ეს პანდემია ჩვენ ისეთ დღეში ჩაგვაგდებს, რომ ეს სხვა პრობლემები შეიძლება არც გაგვახსენდეს. ამიტომ მე მაინც ვფიქრობ, რომ ქვეყანამ ნომერ პირველ პრობლემად უნდა დაასახელოს პანდემია. არა იმიტომ რომ ექიმები ვართ მე თქვენ, არა, უბრალოდ ასეთ რეალობაში ვართ ახლა. პანდემიაა ჩვენი ყველაზე დიდი პრობლემა და ამაზე უნდა იყოს ძალიან სერიოზული საუბარი. ძალიან დიდი მადლობა და აქვე ორი სიტყვით მე მინდა გითხრათ რა აი ამ ლოკდაუნებთან და ჩაკეტვასთან დაკავშირებით რო აქ ერთი ამბავია ატეხილი ხო თქვა აი დისტანციური სამუშაო რეჟიმი თქვენთან როგორია თქვენთანაც და ნორვეგიაში ძალიან საინტერესოა მიუხედავად აცრილები გავყოთ დიდი პროცენტი უკვე მოსახლეობის აი რა ხდება თქვენთან მესამე ტალღასთან ტალღის პერიოდში კი, აქ გეტყვით რაღაცას თავიდანვე როგორც შემოვიდა ვაქცინა და დაიწყო ვაქცინაციის პროცესი, პირველი რაც გამოვიდა ნორვეგიის პრემიერ-მინისტრი თქვა ასეთი რაღაცა. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ახლა ვიწყებთ ვაქცინაციის პროცესს, თქვენ არ უნდა დაგავიწყდეთ და სიფრთხილე არ უნდა პირიქით, უნდა იყოთ კიდევ უნდა ფრთხილად უნდა ვიყოთ, იმიტომ რომ სანამ ყველანი ჩვენ არ ავიწყებით, ეს ვირუსი ჩვენ დაგვამარცხებთ და ჩვენ ვირუსს ვერ დავამარცხებთ. რაც შეეხება და ამიტომ ნათქვამია და ჩვენ ყველანი მუშაობთ დისტანციურად. სამინისტროები, ყველა სამინისტროები, ჯანდაცვის სამინისტრო იქნება ეს ტრანსპორტის თუ ეკონომიკის, ყველა მაქსიმალურად მუშაობს დისტანციურად და ყველას ჩვენ ბრძანება გვაქვს ასეთ და გვეუბნებიან. თუ ნუ არ ვიცი რაღაცა ძალიან დიდი საჭიროება უნდა იყოს რომ მიხვიდე სამინისტროში, წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენ ყველანი მუშაობთ სახლიდან და გვეუბნებიან იმუშავეთ სახლიდან, არანაირი პრობლემა არ პირიქით ეს უფრო დიდი დატვირთვა, იმიტომ რომ სახლიდან მუშაობა ნიშნავს რომ არანორმირებული სამუშაო დღე გაქვს, შენ არ იცი რომ დაგიკავშირდებიან და როდესაც რაღაცა ხდება. ეს ძალიან ძნელია, მაგრამ ამ მომენტისათვის პანდემიისათვის დამარცხებისათვის აუცილებელია, რაც შეიძლება იყოს ნაკლები მოძრაობა, ამიტომ ჩვენ ყველანი ვართ სახლებში და სახედან მუშაობთ. და კიდევ ერთი მომენტი, როდესაც საქართველოში არის ხომ უკმაყოფილება ლოკდაუნზე, საქართველოს კიდევ არ უნახავს ის ნამდვილი ლოკდაუნი, რომელიც ევროპის ძალიან ბევრ ქვეყანაშია და თან თვეების განმავლობაში ისეთი ლოკდაუნი
ისეთი ლოკდაუნი რომ თბილისიდან თქვა გორში ვერ წახვალ, იმიტომ რომ გეგრძალება წასვლა, თქვა. დიახ, ძალიან დიდი მადლობა სანსა. უღრმესი მადლობა და მე მესმის ხშირად მე თავს მესმიან ხოლმე რომ ნულაპარაკობ ლოკდაუნზე, იმიტომ რომ როგორ ვიარსებოთო, მაგრამ არჩევანი სიცოცხლესა და თქვა ეკონომიკას შორის თუ სიცოცხლის მხარეს უნდა გადაანაცვლო, თუნდაც პიკების დროს, აი ეპიდემიური პიკების დროს, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. დიდი მადლობა დაზა და ჩვენ კიდე შევხვდებით ახალი ინფორმაციებით, წარმატებებით, ჯანმრთელობა და მალე აცრა, მე ვიცი რომ შენ გადაგედო ახლა აცრა გიწევდა და გადაიწია და ველოდები, ნამდვილად ველოდები აცრას და დღეს დედაშემი უნდა აიცრას და ახლა მაღაზიამდე ვიყავ, რომ დედაშემი აიცრას და ასე რომ მე მამა ავცერი და დედას ველოდები და აი ასეთ რეჟიმში ვიმყოფებით. ძალიან დიდი მადლობა საზა. ნახვამდის წარმატებებს გისურვებ. გაიხარეთ, ჯანმრთელობა ყველას. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა, რომ დიდი გულშემატკივარი ხარ ჩვენი ქვეყნის მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრ ქვეყანას ემსახურები, ვიცი რომ გული დასულით მაინც ჩვენთან ხარ. მადლობა ზაზა ამისთვის. დიდი მადლობა და ყველას ჯანმრთელობა და წარმატებები გქონდეს. ძალიან მეუღლეს დიდი მოკითხვა და ფრთხილად იყავით. ბედნიერად. მე კიდე ავემშვიდობები ჩვენს ტელემაყურებელს, როგორც ნახეთ, როგორც ყოველთვის შეუფერადებელი, მართალი და დღეისათვის არსებული ყველაზე რეალური ინფორმაცია მოვესმინეთ ბატონი ზაზა წერეთლისგან. მე კიდევ ერთხელ ვუხდი მას ძალიან დიდ მადლობას, თქვენ კი გემშვიდობებით საუკეთესო სურვილებით და იყავით ფრთხილად, ყურადღებით, გაითვალისწინეთ, რომ ვიყოფებით მესამე ტალღის პერიოდში ვირუსი საკმაოდ რთულ სიტუაციაში აყენებს მსოფლიოს და არასაკვირველია ჩვენს ქვეყანას, იფიქრეთ ბევრი, მიიღეთ ინფორმირებული არჩევანი, შეძლებს და გვარად აიცერით და გაუფრთხილდით ერთმანეთს, თუმცა აცრა არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ უნიღბოთ ვივლით და გავმართავთ 600-კაციან ქორწინებს, ვივლით ისე როგორც დავდიოდით, თქვათ 2019 წლის პირველ იანვრამდე, ეს ასე აღარ იქნება. ჩვენ უნდა გაუფრთხილდეთ ერთმანეთს, გქცევით ყოველ წამს აცრილებით და აუცრელებით. გემშვიდობებით, საუკეთესო სურვილებით, ნახვამდის მომავალ შეხვედრამდე.